საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე დიდი ბრიტანეთიდან სტრატეგიული კომუნიკაციის მრჩეველს შეხვდა სტრატეგიული კომუნიკაციების მნიშვნელობაზე საქართველოში ნარატივით. გორის მუნიციპალიტეტში ძალადობის მსხვერპლთა მომსახურების კრიზისური ცენტრი გაიხსნა დეტალებით რამდენიმე წამში. ირანში მეორე ქალი დააკავეს, რომელიც ჰიჯაბის იძულებითი ტარების წინააღმდეგ გამოვიდა გარდიანის მიერ გავრცელებული ინფორმაციის შესახებ ნარატივით. მორიგი საქმიანი დღე და აქტუალური თემები ნარატივით. დღეს 2018 წლის იანვრის ბოლო რიცხვია და მზად ვართ მნიშვნელოვანი თემებისთვის დროის დასათმობად. ლეგენდარულმა მსახიობმა მერილ სტრიპმა საკუთარი სახელი დააპატენტა ამასობაში. განაცხადი მსახიობმა ამერიკის შეერთებული შტატების ინტელექტუალური საკუთრების ცენტრში შეიტანა და მოითხოვა, რომ მის სახელზე ექსკლუზიური უფლება მხოლოდ მას ჰქონდეს და არავის შეეძლოს მისი გამოყენება რაიმე პროდუქტის რეკლამის მიზნით. მსახიობმა გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებში გამოჩნდა სათამაშოები, პარფიუმერია, ტანსაცმელი და სხვა პროდუქცია, რომელიც მერილ სტრიპის სახელით გამოვიდა ბაზარზე. რა თქმა უნდა, მისი სახელის დაპატენტება არ გრძალავს სტრიპის ხსენებას სხვადასხვა ვებგვერდზე, ფილმებსა თუ სხვა ღონისძიებაზე. საკუთარი სახელი დაპატენტებული აქვს ასევე შონ კონერს, დევიდ და ვიქტორია ბეკემებს, ჯეიზისა და ბიონსეს, ასევე პერის ჰილტონს, ტეილორ სვიფტს, ფეხბურთელებს, სხვადასხვა მომღერლებს და მსახიობებს. ცხადია, ჩვენ ეს წესი კარგად გვაქვს განხილული და მრავალი შეგვხვდება კიდევ, რომელიც დააპატენტებს საკუთარ სახელს, მათ შორის საქართველოშიც. ნახოთ დღევანდელი გადაცემის ანონსი და გადაცემის ფორმატში განვაგრძოთ ნარატივი დილამშვიდობის. ინოვატორი ქალები, რომლებიც ხელოვნების სამყაროს ცვლიან. Forbes-ის მორიგი რეიტინგი ქალების ნარატივში. სასამართლო სისტემაში გენდერული თანასწორობის საკითხი. ინიციატივა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხდომაზე განიხილება. საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი ნაზი ჯანეზაშვილი სტუმრად 4 შაბათის გადაცემაში. პოეზია, პროზა და დრამატურგია მის პიესებზე შექმნილი სპექტაკლები და ხელოვანის აქტიური პროფესიული გზა. ნინია სადღობელაშვილი მამოტივირებელი ნარატივით 4 შაბათს. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ ახიძესთან ერთად. აუცილებლად შევხვდებით დღევანდელი გადაცემის ფორმატში. ცხადია, მანამდე გავიგოთ მიმდინარე მოვლენები საქართველოში. საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე სოფიო კაცარავა სტრატეგიული კომუნიკაციის მრჩეველს დიდი ბრიტანეთიდან სიუზან მარტინს შეხვდა. მხარეებმა სტრატეგიული კომუნიკაციის მნიშვნელობასა და საქართველოში მისი განხორციელების საკითხებზე ისაუბრეს. სოფიო კაცარავამ საპარლამენტო ზედამხედველობის ფუნქციის გაძლიერებაზე, ამ მიმართულებით გატარებულ ღონისძიებებზე და სამომავლო დღის წესრიგზე ისაუბრა. ასევე შეხვედრაზე ყურადღება გამახვილდა პარლამენტში სოფიო კაცარავას ინიციატივით დაგეგმილ კონფერენციაზე, რომელიც სტრატეგიული კომუნიკაციის მნიშვნელობასა და ამ გზით დეზინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლას მიეძღვნება. პარლამენტის ინფორმაციით შეხვედრაზე მხარეები მჭიდრო თანამშრომლობის დღის წესრიგზეც შეთანხმდნენ. გორის მუნიციპალიტეტში ძალადობის მსხვერპლთა მომსახურების კრიზისული ცენტრის შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილემ თამარ ბარკალაიამ შვედეთის საელჩოს პირველ მდივან ჰელენე სანჩოსთან ერთად გახსნა და კრიზისული ცენტრი ბენეფიციარებისთვის უსაფრთხო გარემოს შექმნას, მათი კანონიერი უფლებების დაცვასა და ფსიქოსოციალურ დახმარებას უზრუნველყოფს. პროექტი ადამიანით ვაჭრობის, მსხვერპლთა დაზარალებულთა დაცვის და დახმარების სახელმწიფო ფონდის გაეროს ქალთა ორგანიზაციასთან თანამშრომლობით და შვედეთის მთავრობის ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა. ამჟამად მთელი ქვეყნის მასშტაბით სახელმწიფო ფონდის დაქვემდებარებაში 5 თავშესაფარი და 3 კრიზისული ცენტრი ფუნქციონირებს. რომის პაპი ფრენსისი წითელი ჯვრისა და წითელი ნახევარმთვარის მოძრაობის წევრებს შეხვდა, მათ შორის იყო საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების პრეზიდენტი ნათია ლოლაძე. ოფიციალური მიღება პოლ მე-6-ის მისაღებ დარბაზში შედგა, რომელიც იტალიის წითელი ჯვრის საზოგადოების ორგანიზებით მოეწყო. რომის პაპმა 6000-ზე მეტ მოხალისეს წითელი ჯვრისა და წითელი ნახევარმთვარის საზოგადოებათა საერთაშორისო ფედერაციის დელეგაციას და უმაღლესი საბჭოს წევრებს უმასპინძლა. საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების პრეზიდენტის განცხადებით, პაპ ფრენსისთან შეხვედრა არის დროული და უმნიშვნელოვანესი წითელი ჯვრისა და წითელი ნახევარმთვარის მოძრაობისთვის. მაშინ, როცა მსოფლიოში ხალხი და ცივილიზაციები ერთმანეთის მიმართ ნდობას კარგავენ და მასშტაბური პრობლემები ჯერ კიდევ მოსაგვარებელი რჩება. საქართველოს ეროვნული მუზეუმი და იტალიის საელჩო საქართველოში თბილისში მიქელანჯელო ბუონაროტის გრაფიკული ნამუშევრების გამოფენას წარმოადგენს. ეროვნული მუზეუმის ინფორმაციით 2 თებერვლიდან დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნული გალერეა უმასპინძლებს მიქელანჯელოს 6 გრაფიკულ ნამუშევარს ფლორენციის კაზა ბუონაროტის მუზეუმის კოლექციიდან. ხატვის ორიგინალი ნამუშევრების ექსპოზიციას საქართველოში მუზეუმის დირექტორი ალესანდრო ჩეკი 31 იანვარს ამ დღეს ჩამოიტანს და თბილისში გამოფენა 3 აპრილამდე გაგრძელდება.
ამასობაში ცნობილი გამოცემა გრეზიდეილი ქართველი დიზაინერის გიორგი ქებურიას შესახებ წერს. ეს არის სათვალე, რომელსაც დღეს ყველა ატარებს, როდესაც მაგარი გოგონების სამეულს ჯიჯი ჰადიდს, სოლანჟ ნოულსა და ლეანდრა მედინას შენი ბრენდი ძალიან მოსწონს, ეჯგარეშია რომ სწორ გზას ადგახარ. სწორედ მსგავსი რამ შეემთხვა დიზაინერ გიორგი ქებურიას, რომლის 90-იანების სტილის წვრილი სათვალეც გასული კვირების მთავარ ტრენდად იქცა. ქართველი დიზაინერი თბილისის Fashion Week-ის ერთ-ერთი მთავარი ვარსკვლავი გახდათ და 90-იანების გავლენით შექმნილი საინტერესო კოლექციაც შექმნა. თუმცა მის მთავარ მიღწევად სწორედ სათვალე იქცა, ტრენდს აყვა კანიე ვესტიც, ასევე რომელმაც კიმს მეილი გაუგზავნა და უთხრა, რომ დიდი ფორმის სათვალეს უკვე აღარავინ ატარებს და დროა მოდას ფეხი მანაც აუწყოს. გვახარებს ჩვენი დიზაინერების წარმატება საზღვრებს გარეთ და არა მხოლოდ ცხადია, გენდერული პრობლემა სასამართლო სისტემაში კვლავ დღის წესრიგში ამასობაში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მსჯელობის შესახებ სტუმართან ერთად ვსაუბრობთ რამდენიმე წამში დაგვრჩით. ანჯელა არენცი, რომელიც ჟურნალ Forbes-ის გავლენიან ქალთა რეიტინგში საპატიო ადგილს იკავებს, კორპორაცია Apple-ის ვიცე-პრეზიდენტია. მოდის ბიზნესიდან მისულმა არენცმა Apple-ის მენეჯმენტში ბრიტანული ტექნიკის მაღაზიების ქსელი დიქსონსიდან მოსული ჯონ ბროვედი ჩაანაცვლა. აღსანიშნავია, რომ არენცი Apple-ის მენეჯმენტში პირველი ქალია, რადგან ტიმ კუკის გუნდში ყოველთვის მხოლოდ კაცები იყვნენ. ანჯელა Apple-ის საცალო ვაჭრობისა და ონლაინ გაყიდვების დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. ის უშუალოდ ტიმ კუკს დაექვემდებარა. კორპორაციაში სამუშაოდ ანჯელა არენცი 2014 წლის გაზაფხულზე გადავიდა. მანამდე ეს გავლენიანი ქალბატონი ბრიტანული კომპანია ბარბერის გენერალური დირექტორი გახდათ. ბარბერი ლუქს კლასის ტანისამოს აქსესუარებსა და პარფიუმერიას აწარმოებს. ანჯელამ კომპანიაში მუშაობა 2006 წლის იანვარში დაიწყო. იმავე წლის ივლისში ის სათავეში ჩაუდგა კომპანიას. CNN მანის მონაცემებით 2012 წელს არენცი იყო ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ტოპ მენეჯერი დიდ ბრიტანეთში, რომელმაც 26.3 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. 2 წელიწადში კი შემოსავალი გაზარდა და 2014 წლის მონაცემებით 82.6 მილიონი დოლარი გამოიმუშავა. ბარბერიში მუშაობამდე არენცი ხელმძღვანელ თანამდებობებს იკავებდა კომპანიებში ლის კლეიბორნ ინკ და დონა კარან ინტერნეიშნალ. ანჯელა არენცის საერთო გასამსჯელო 105.5 მილიონი დოლარია. CNN მანიმ კი 2016 წლის ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი ქალების რეიტინგი გამოაქვეყნა, სადაც არენცის შემოსავალი 25.8 მილიონი ამერიკული დოლარია. საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრის ინიციატივა, რომელიც ქალების ნარატივში თავად ავტორის მიერ რამდენიმე ხნის წინ იქნა განხილული, გვახსოვს კარგად ეს ფაქტი, 2 დღის წინ კი საბჭოში მსჯელობა გაიმართა. შედეგი და მორიგი ქმედითი ნაბიჯები, რომელიც გენდერული პრობლემის მოგვარებისკენაა მიმართული. საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი ნაზი ჯანეზაშვილი გადაცემის სტუმარია. ნაზი, მოგესალმებით. მორიგად მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ, გვახარებს თქვენი ჩართულობა ქალების ნარატივში და დღითიდღე იზრდება, ეს არის მნიშვნელოვანი. ჩვენ მივადევნებთ თქვენს ნებისმიერ აქტივობას, თვალყურს და ყოველთვის ვაშუქებთ. ცხადია, რამდენად გამჭვირვალეა იუსტიციის საბჭოს მუშაობა, აქედან დავიწყოთ თქვენი ინიციატივებს თუ გადავავლებთ თვალს, ფაქტია, რომ ამ მიმართულებით ბევრია სამუშაო. მოგესალმებით და დიდი მადლობა თქვენს გადაცემას იმისთვის, რომ დაინტერესდით ამ თემით. უკვე მეორედ და მნიშვნელოვანი არის ბუნებრივია მედიის მხარდაჭერა, როდესაც არის ესეთო ის ინიციატივები და ამასთან დაკავშირებით გვეძლევა შესაძლებლობა, რომ ვისაუბროთ საზოგადოების წინაშე უფრო ფართოდ ამ საკითხებთან მიმართებაში. ცხადია, მნიშვნელოვან საკითხებს ყოველთვის უნდა მივაქციოთ ყურადღება. რაც შეეხება საჯაროებას, მე გეტყვით, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხდომები არის ღია, რაც ძალიან კარგია. ღია არის ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის, ორგანიზაციებისთვის, მედიისთვის, ასე ვთქვათ, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩემი ინიციატივა ეხებოდა იმ დოკუმენტაციის და პროექტების საჯაროებას, რომელსაც ამზადებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო. ანუ ჩვენ შემთხვევაში დღევანდელი რეალობა არის ასეთი, რომ მედიას შეუძლია, როდესაც ხდომა იხსნება და ესწროს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, გადაიღოს, ასე ვთქვათ, კადრები, ამის შემდეგ მისთვის დარბაზი იხურება, სადაც ხდომა მიმდინარეობს, ხოლო შემდეგ ის ეკრანი, რომელიც არის დამონტაჟებული მისაღებში იუსტიციის უმაღლეს საბჭოს შენობაში, იქიდან უკვე ადევნებს თვალყურს მედიის ნებისმიერი წარმომადგენელი თუ რა პროცესები მიდის ხდომაზე. ამის მომსწრე გავხდით. დიახ, და ეს ჩანაწერებია ხოლმე, სწორედ ამიტომ არის ეს ბუნდოვანი, ასე ვთქვათ, ჩანაწერები, ხარისხობრივად გულისხმობ ბუნებრივია, რომელიც შემდეგ უკვე შეგხდება მედიის მეშვეობით. რაც შეეხება საჯაროებას, რომელიც მოახსენე, რომ პროექტების საჯაროება არის მნიშვნელოვანი, ანუ წარმოიდგინეთ, რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დაესწროს ხდომას, მაგრამ მას არ აქვს ხელ, ნებისმიერ პირს არ აქვს ხელთ ის პროექტი, რომელსაც ამზადებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო. მაგალითად, გადაწყვეტილების პროექტი, რომლითაც ცვლილებები შედის რომელიმე აქტში, მაგალითად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს რეგლამენტში. ანუ ეს არის ძალიან არსებითი ჩემთვის, მე დარწმუნებული ვარ ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის, ამის შესახებ საერთაშორისო გამჭვირვალობა
საქართველოს რეკომენდაციებიც კი წარადგინა ცოტა ხნის წინ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რომ მნიშვნელოვანია, რომ ეფექტიანი იყოს ეს საჯაროობა. გასაგებია, რომ ღია ასხდომები, მაგრამ აუცილებელი არის, რომ ყველას ხელს ჰქონდეს ის ინფორმაცია, რასაც ჩვენ ვსჯელობთ და უფრო სრულყოფილად მიიღონ მონაწილეობა საბჭოს, ასე ვთქვათ, მონიტორინგში თუნდაც. და შედეგიც მალევე მივიღოთ. ძალიან მიყვარს თქვენთან საუბარი გადაცემის ფორმატში, ყოველთვის სამომწირო პასუხებს ვიღებ. საბჭოს ბოლოს ხდომაზე თქვენს მიერ ინიცირებული საკითხებიდან მხოლოდ ერთი გაიზიარეს, ამასაც დავუთმოთ ყურადღება. რა იყო მიზეზი დანარჩენი ორი საკითხის უგულებელყოფის? დიახ, ჩემი ანუ საჯაროებასთან დაკავშირებით აღნიშნა, რომ არ გაიზიარეს საბჭომ. ეს საკითხი მე მეორე დავაყენე, ვინაიდან პირველად სხვა შემადგენლობამ განიხილა, ახლა უკვე ჩვენ ახალი წევრი ყავს და ამიტომ გადავწყვიტე, რომ კიდევ ერთხელ გამომეტანა ეს თემა სადისკუსიო საბჭოს ხდომაზე და იქნებ საბჭოს წევრობა პოზიცია შეიცვალოს. მე მქონდა იმედი, რომ რაიმე ცვლილებები მაინც იქნებოდა, თუმცა ამის იმედით ყოველთვის, როდესაც იმედით ნაბიჯებს ვდგავთ ცხადია. რაც შეეხება დანარჩენ ორ საკითხს, პირველი ეხებოდა ასევე გენდერულ თანასწორობას, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანია. მე საბჭოს ხდომაზე ვსაუბრობდი სწორედ იმ სტატისტიკაზე, რომელიც სასამართლო სისტემაშია. ანუ ჩვენ დღევანდელი მდგომარეობით საქართველოში გვყავს 298 მოსამართლე, აქედან არის 160 ქალი, 128 კაცი, მაგრამ პრობლემა არის იმაში, რომ გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე, რა თქმა უნდა, მოსამართლე გადაწყვეტილების მიმღები თანამდებობაა და ძალიან მნიშვნელოვანი როლია, მაგრამ ამ შემთხვევაში გულისხმობ ადმინისტრაციულ თანამდებობებს და მაღალ კარიერულ წინსვლას სასამართლო სისტემაში. რაც შეეხება ამ ხრივ ვითარებას, იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მოსამართლეთა კონფერენციის მიერ არც ერთი წევრი არ არის ქალი, არ წარმოადგენს, მხოლოდ კაცები არიან წარმოადგენლები კონფერენციის მიერ არჩეულ წევრთაგან 8 ადამიანი, ასე ვთქვათ, არის კონფერენციის მიერ არჩეული. ასევე მთლიანად საქართველოს მასშტაბით ჩვენ გვაქვს 22 სასამართლო, სადაც ანუ მხოლოდ 22 სასამართლოში თავმჯდომარედ არის კაცი და 3 სასამართლოში არის ქალი. ანუ ეს დისბალანსი არის საკმაოდ მაღალი და ჩემი ინიციატივა სწორედ აქედან გამომდინარეობდა, რომ მნიშვნელოვანია, რომ ქალებს სასამართლო სისტემაში ჰქონდეთ კარიერული წინსვლის შესაძლებლობა. ამ ხრივ ასევე ძალიან მძიმე ვითარებაა ჩემი აზრით კოლეგიებსა და პალატებში, სადაც არც ერთ სასამართლოში და იმ სასამართლოში, სადაც შექმნილია კოლეგიები და პალატები, არ არის ქალი მოსამართლე თავმჯდომარედ. რვავეს თანამდებობაზე დანიშნულია კაცი. და ჩემი წუხილი ამ შემთხვევაში გახლავთ ის, რომ წლების განმავლობაში ეს ვითარება არ იცვლება. მე წარმოვადგინე 2012 წლის შემდგომი სტატისტიკა, რომელიც ჩვენთან, ასე ვთქვათ, მუშავდება საბჭოში და რატომ? იმიტომ რომ ამის შემდეგ ჩვენთან როგორც იცით ძალიან ბევრი რეფორმები განხორციელდა, არაერთი ეტაპი იყო და აქედან გამომდინარე ავიღე ეს ეტაპი. აი ამ წლების განმავლობაში ცვლილებები საერთოდ არ გვაქვს, შეიძლება ითქვას, ძალიან ერთეული შემთხვევებია ცვლილებები თავმჯდომარეებთან მიმართებაში. გულისხმობ, ხოლო კოლეგიებსა და პალატებში ნამდვილად არ არის ცვლილება, ამდენი წლის განმავლობაში მხოლოდ არის 8 თავმჯდომარე კაცი. თავარია რომ არჩევდებით და ყოველთვის დგამთ წინ ნაბიჯებს და ჩვენც რა თქმა უნდა გვაქვს სასაუბრო ეთერში, არა მხოლოდ ამ გადაცემის ფორმატში ძალიან ბევრი საინტერესო აქტივობა გვახარებს თქვენი და ველით ცხადია შედეგს. რას გეგმავთ ამ საკითხებზე? სამომავლო ნაბიჯები მაინტერესებს, რა პროცედურებია კიდევ? აპირებთ ისევ გაიტანოთ და დააყენოთ ეს საკითხები. დიახ, მე თქვენს გადაცემაში, როდესაც სტუმრად ვიყავი, ვთქვი, რომ აუცილებლად ჩემი ყურადღება, ასე ვთქვათ, დაეთმობოდა გენდერულ თანასწორობას სასამართლო სისტემაში, ვინაიდან მიმაჩნია, რომ მართლაც მნიშვნელოვანი თემაა ეს და ქალი მოსამართლეები აუცილებლად უნდა იყვნენ დაწინაურებული თავისი ბუნებრივი კვალიფიკაციის, გამოცდილების და უნარების შესაბამისად. ერთი ინიციატივა, ასევე რომელიც წარვადგინეს საბჭოს ხდომაზე, ეს ეხებოდა დატვირთულების შემცირებას იმ მოსამართლეებისთვის, რომლებსაც ყავთ ერთწლამდე შვილები და ბავშვის მოვლის გამო დაუშვათ ბრუნდებიან სასამართლო სისტემაში შებულების შემდგომ, რომ მათი დატვირთულობა შემცირდეს. ამაზეც იყო ძალიან ცხარე დისკუსია და ეს იყო ძალიან საინტერესო ჩემთვისაც, ვინაიდან ჩვენ დიახ გამოწვევა, ვინაიდან ჩვენ როგორც იცით სასამართლო სისტემაში დავნერგეთ საქმე და განაწილების ელექტრონული სისტემა და ამ სისტემის მეშვეობით მაგალითად აი ადამიანი შეგვიძლია ავიღოთ თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე ან ნებისმიერი სხვა თანამდებობის პირი, რომელიც ამავდროულად არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი, მისი დატვირთულობა შეადგენს 10%. ანუ
თუ სხვა მოსამართლეს დღეში დავუშვათ პირობითად ავიღოთ ეწერება 10 საქმე, მას დაეწერება მხოლოდ მისი 10% სხვა მოსამართლესთან შედარებით. და მე როდესაც წარვადგინე ჩემი ინიციატივა, ეს ეხებოდა მხოლოდ 75%. ანუ მისი დატვირთულობა უნდა ყოფილიყო საერთო ჯამში 25%-ით ნაკლები. ამ შემთხვევაში ესეც ისეთი ძალიან ცხარე დისკუსიის საგანი გახდა, რომელიც გულწრფელად რომ გითხრა ძალიან გამიკვირდა, ვინაიდან ადამიანები, რომლებიც საბჭოში არიან წარმოდგენილები, მათთვის შეღავათებს, მათთვის კომფორტულ გარემოს საკმაოდ აქტიურად და ინტენსიურად უჭერენ მხარს და ამაზე ბევრი კითხვა მათი მხრიდან არის მის, მაგრამ როდის საქმე შეეხო მოსამართლე ქალებს, ძირითადად ის მშობლებები ძირითადად მოსამართლე ქალებს ვრცელდება, ვინაიდან შემთხვევები ჩვენ არ გვაქვს, როდესაც ამ ტიპის შვებულებით, ანუ ბავშვის მოვლის გამო ან სხვა ასეთი მიზეზების გამო მამაკაცმა მოსამართლეობა ისარგებლეს ამ შვებულებით, ამიტომ ძირითადად მაინც ალბათ ქალებს ეხება ამ სისტემაში ყოველ შემთხვევაში ასეა. მაშინ იყო ძალიან ცხარე დისკუსია. ნუ ამას დაუჭირეს მხარი, ეს ძალიან კარგია და მივესალმები, რომ ეს მაინც იქნა გაზიარებული, მაგრამ არ ველოდი ასეთ მწვავე მსჯელობას თითოეულ პროცენტთან მიმართებაში. გამოიხატა მწვავე მსჯელობა. გამოიხატა თუდაც იმაში, რომ მე პირადად არ მომეცა შესაძლებლობა, სათანადო შესაძლებლობა ბუნებრივია, რომ სრულად წარმომედგინა ჩემი პოზიცია. ამ შემთხვევაში ვიყო, რომ თითოეული წევრი ძალიან ინტენსიურად სვამდა კითხვებს და არ მაძლევდნენ საშუალებას, რომ ამ კითხვებზე მე პასუხი გამეცა. ანუ ეს პროცესი ჩამომეყალიბებინა თუნდაც მოსაწონი გამხდარიყო. დიახ, თუმცა მათ ამის შესახებ იცოდნენ, იმიტომ რომ ყველა პროექტი მათ წინასწარ ჰქონდათ ასე ვთქვათ გაზიარებული და გაგზავნილი ჩემი მხრიდან. ამიტომ პროცესიც მნიშვნელოვანია, ეს არ არის მხოლოდ სტატისტიკური ინფორმაცია. როდესაც ასეთი თემები წარმოიჭრება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დომაზე, საკმაოდ მწვავე რეაქციები მოყვა, როგორც უკვე ვნახეთ და ეს მედიის საშუალებითაც უკვე ცნობილი გახდა ჩვენი საზოგადოებისთვის. ამიტომ ჩემთვის როგორც წევრისთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ყველამ უნდა გავიაზროთ ამ საკითხების მნიშვნელობა, რომ სასამართლო სისტემაში მოსამართლე ქალებს ნამდვილად ჭირდებათ კარიერული წინსვლა და ნამდვილად არსებობს ის რესურსი, რომ თავმჯდომარეობადაც დაინიშნონ ისინი და სხვადასხვა თანამდებობებზე სისტემაში. ნაზი, მე თქვენთან დიალოგი არა მარტო იმიტომ მიყვარს, რომ გენდერულ საკითხებს ვეხებით, ჩვენ გლობალურად განვიხილავთ ყველა მნიშვნელოვან და საინტერესო საკითხს, აუცილებლად მობრძანდებით კვლავ ცხადია ჩვენთან გადაცემაში, თუმცა სანამ დაგემშვიდობებოდეთ, მინდა რეზუმირების სახით გავაკეთოთ, რა არის გასაკეთებელი, რომ სწორუპოვარი სასამართლოს რეფორმა გატარდეს. დღეს სამწუხარო რეალობაა, რომ სასამართლო სისტემა დისკრედიტირებულია. აი ამ თემაზეც მინდა რომ რამდენიმე სიტყვით მოკლედ შევეხოთ და დავამთავროთ დიალოგი. დიახ, სასამართლო რეფორმა ჩემთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია როგორც წევრისთვის და როგორც ამ ქვეყნის მოქალაქისთვის, მაგრამ მე ყოველთვის ხან ბოლო დროს განსაკუთრებით ძალიან მინდა რომ კაფიოდ გაცხადეს ის მესიჯები, რაზეც მე ვსაუბრობ, რომ სასამართლო რეფორმა არ არის იმდენად მნიშვნელოვანი, რამდენადაც ის ადამიანები, რომლებიც ამ რეფორმის იმპლემენტაციაში იღებენ მონაწილეობას. რეფორმა არის აუცილებელი, რეფორმა არის მნიშვნელოვანი და საჭირო, მაგრამ მე ამ შემთხვევაში გულისხმობ, რომ ეს რეფორმა უნდა შესრულდეს და განხორციელდეს თუნდაც საბჭოს წევრების მხრიდან და იმ ადამიანების მხრიდან, ვინც არიან ლიდერები სასამართლო სისტემაში. თუ ამ ადამიანებს არ ექნებათ ნება, რომ ის დაწერილი კანონები, წესები, გნებავთ ნებისმიერი რეგულაციები რეფორმასთან მიმართებაში და რაც სასამართლო სისტემის გაჯანსაღებას ემსახურება, თუ არ იქნება ეს ნება სისტემაში, მე ვფიქრობ, რომ რეფორმები იქნება წარუმატებელი. ამიტომ ვფიქრობ, რომ პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ იმ ადამიანებმა, რომლებიც მის განხორციელებაში იღებენ მონაწილეობას, რომლებაც თუნდაც საბჭოს წევრებმა რომ მიიღონ მონაწილეობა თითოეული ნაბიჯის გადადგმაში, გადაწყვეტილება მიიღონ ამა თუ იმ საკითხის მიმართებაში, მათი ნება არის მნიშვნელოვანი და მე ამ საკითხს ასე ვხედავ ამ შემთხვევაში. თუმცა მივესალმები იმ ფაქტს, რომ ახლაც როგორც იცით მიმდინარეობს რეფორმის შემდგომი ეტაპი, შემდგომი ტალღა ასე ვთქვათ, ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ცვლილება შემოვა და ეს ძალიან კარგია, ხელს შეუწყობს საქმეთა გადატვირთულობის პრობლემის ასე ვთქვათ შემცირებას, ეს მისასალმებელია, არ მინდა ისე იყოს აკმული, რომ თითქოს მე რეფორმებს ხარს არ ვუჭერ, არა ვუჭერ, მაგრამ არ არის ეს საკმარისი. მნიშვნელობაც კარგად გვაქვს. ხოლოდ რეფორმების საკმარისი არ არის იქამდე, ვიდრე ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებებს და ჩვენი გადაწყვეტილებები არ იქნება ძალიან დასაბუთებული. დიდი მადლობა დასაბუთებული ინტერვიუსთვის, დიალოგისთვის, ნარატივისთვის, რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანია და მაყურებლისთვის მაინსპირირებელი დარწმუნებული ვარ. კვლავ გელოდებით ქალების ნარატივში ცხადია. ნაზი ჯანეზაშვილი, საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი, საინტერესო ინიციატივებით სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უცხოეთში გამართულებული მოვლენებით ვრუნდებით და მორიგი საინტერესო სტუმრების ბლოკში.
უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით რეკლამის შემდეგ ქალების ნარატივის არეალში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის ყოფილმა კანდიდატმა ჰილარი კლინტონმა გრემის დაჯილდოების ცერემონიაზე დონალდ ტრამპის შესახებ წიგნი წაიკითხა. ცერემონიის წამყვანმა ჯეიმს კორდენმა მუსიკოსების მონაწილეობით მოკლე სკეჩი ჩაწერა. მაშინ ჯონ ლეჯენდი, სნუპ დოგი და შერი მაიკლ ვულფის წიგნს ცეცხლი და სიკაშკაშე დონალდ ტრამპის ადმინისტრაციის შიგნით კითხულობენ. სიუჟეტის მიხედვით ისინი გადიან კასტინგს, რათა მომავალ წელს ნომინაცია საუკეთესო სალაპარაკო ალბომი მოიპოვონ. ვიდეოს ბოლოს კლინტონი ჩნდება და მან წაიკითხა მონაკვეთი იმის შესახებ, რომ ტრამპს საკვებით მოწამვლის ეშინია და ამიტომ ფასტ ფუდს ჭამს სამის შემდეგ ჩნდება კორდენი და გამარჯვებულად სწორედ ჰილარის ასახელებს. პოლიტიკოსის ეს გამოსვლა ყველას არ მოსწონებია, გაეროში ამერიკის შეერთებული შტატების მუდმივმა წარმომადგენელმა ნიკი ჰეილიმ თვიტერში მოუწოდა არ დაამახინჯონ დიდებული მუსიკა პოლიტიკური გამონათქვამებით. მას ასეთი ცხელი წერტილიდან რა თქმა უნდა ვართ მოვლენების ცენტრში ქალების ნარატივის არეალშიც EasyJet-ის ახალი გენერალური დირექტორის შრომის ანაზღაურების გენდერული უთანასწორობის წინააღმდეგ გამოდის ბრიტანელი დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიის EasyJet-ის ახალმა გენერალურმა დირექტორმა იოჰან ლუნდგრენმა საკუთარი ანაზღაურების შემცირების გადაწყვეტილება მიიღო, რათა იგი მისი წინამორბედის კაროლინ მაკოლის ანაზღაურებასთან გაათანაბროს. ინფორმაციას CNN Money ავრცელებს, ავიაკომპანიის ახალმა ხელმძღვანელმა თავისი წლიური ანაზღაურება 34,000 ფუნტით შეამწირა, შედეგად ლუნდგრენის ანაზღაურება წლიური მაჩვენებლით 740,000 ფუნტ სტერლინგი და 706,000 ფუნტ სტერლინგამდე შემცირდა. როგორც კომპანიაში აცხადებენ, ახალი ხელმძღვანელის ანაზღაურება მისი წინამორბედის ანაზღაურების დონეს ყველა ასპექტში შეესაბამება. მისივე თქმით, ავიაკომპანია EasyJet ქალებისა და მამაკაცებისთვის თანაბარი შესაძლებლობებით და ანაზღაურებით უზრუნველყოფას ცდილობს. როგორც EasyJet-ში აღნიშნავენ, მამაკაცები კომპანიაში ქალებზე ორჯერ მეტს გამოიმუშავებენ. ამის მიზეზად კი იმას ასახელებენ, რომ კომპანიის მფრინავების 94% კაცები არიან და მათ სხვა თანამშრომლებზე მეტს უხდიან. EasyJet აცხადებს, რომ დიდი სურვილი აქვს მეტი ქალი მფრინავი მოიზიდოს. ავიაკომპანია სურს 2020 წლისთვის მისი მფრინავების შტატის 20% მდედრობითი სქესის იყოს, მოუწოდებ ქალბატონებს ამ პროფესიისკენ სწრაფვას, სხვა შორის ქალების ნარატივშიც არაერთგზის მქონია. ასეთი ინტერვიუც, საინტერესო დიალოგიც და ნარატივით სწორედ სწრაფვა კონკრეტული პროფესიისკენ. ირანში მეორე ქალი დააკავეს, რომელიც ჰიჯაბის იძულებით იტარების წინააღმდეგ გამოვიდა. ამის შესახებ გარდიანი წერს, მანამდე კი ანალოგიური მოთხოვნით დეკემბრის აქციების დროს კიდევ ერთი ქალი დააკავეს, თუმცა დღეს ცნობილი გახდა, რომ ის გაათავისუფლეს და ირანში მეშეთში, ისპაჰანსა და ირანის სხვა დიდ ქალაქებში მასობრივი აქციები გასული წლის 28 დეკემბერს დაიწყო. ქვეყნის პრეზიდენტის ჰასან როუჰანის თქმით, აქციები შიდა პრობლემებით და გარე ძალების წაქეზებით იყო გამოწვეული. ბოლო ინფორმაციით, საპროტესტო აქციების დროს სულ ცოტა 20 ადამიანი დაიღუპა. იტალიაში მოღვაწე ირანელმა ილუსტრატორმა შაჰზად ესმაილმა დიდ პატარა ტყუილებს ანიმაციური ვიდეო მიუძღვნა, რომელიც ქალთა ძალადობის წინააღმდეგ დაწყებულ კამპანიას ეხმაურება. HBO-ს მიერ გადაღებულ სერიალში ძალადობის მსხვერპლი ორი ქალია, სელესტი და ჯეინი. ფანის მიერ შექმნილ ვიდეოში სწორედ ნიკოლ კიდმანის, ალექსანდრ სკარგადისა და შეილინ ვუდლის გმირების ანიმაციები ჩანს დიდი პატარა ტყუილების საუნდტრეკის Code Little Hearts ფონზე, რომელსაც ინგლისელი მომღერალი მაიკლ ივალუნკა ასრულებს. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ უკვე მოვიდიოთ ინტერნეტში ეს ვიდეო და არაჩვეულებრივი ინსპირაციაც მივიღოთ. ბულგარის სუნამომ კი ოპერა პრიმა რეკორდი მოხსნა და ყველაზე ძვირადღირებული არომატი გახდა. იტალიური სახლის სუნამო 200,000 ევროდ გაიყიდა. რომაული ამფორას ფორმის ფლაკონი ოქროსა და სხვა ძვირფასი ფერადი ქვებითაა გაფორმებული. გარდა ამისა, მოპირკეთებულია ბრილიანტებით, საერთო წონა 25 კარატს შეადგენს, სხვათა შორის ციტრინით 50 კარატი და ამეთვისტოთი 445 კარატი. სუნამო 2014 წელს ბულგარის 130 წლის იუბილესთან დაკავშირებით პარფიუმერმა დანიელა ანდრიერმა შექმნა. სუნამოს კომპოზიციაში ლიმონის, ფორთოხლის, მუშკის და სხვადასხვა ყვავილის არომატი შედის. და როგორია თანამედროვე ხელოვნების გამოწვევები და როგორ იცავენ ბალანსს დამოუკიდებელ შემოქმედებით საქმიანობასა და კომერციულ პროექტებს შორის. ინოვატორი ქალების რეიტინგს, რომლებიც ხელოვნების სამყაროს ცვლიან, ჩვენი ჟურნალისტი მარიამ ადამია გაგვაცნობს. მარიამ, მოგესალმებით. გვანცა დილამშვიდობისა, თუმცა ვიდრე Forbes-ის მიერ შედგენილ ინოვატორ ქალბატონებს გაგაცნობთ, გეტყვით, რომ ფემინიზმი ხელოვნების სამყაროს ახალი და საინტერესო ხერხებით იპყრობს. ამის კარგი მაგალითია ვიქტორია სიდალი, რომლის დამსახურებაა ის, რომ ლონდონის ფრაიზის საგამოფენო გალერეა 15 წლის შემდეგაც არ კარგავს აქტუალობას, ხოლო მისი ინოვაციის წყალობით გალერეა თავის ერთგულ აუდიტორიას მუდმივად სიახლეებს თავაზობს. როგორც თავად ვიქტორია აღნიშნავს, ყველა მის მიერ მიღებული გადაწყვეტილება საბოლოოდ მაინც გალერეებთანაა დაკავშირებული, რადგან მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გალერეის ინტერესია, რადგან მათ ჩვენამდე ხელოვნება მოაქვთ. გალერეისთვის ექსპონატის შერჩევისას რას ექცევა ყურადღება, გაგვიზიარა?
თქვენ სამაგალითად გალერეა BSL-ის დამფუძნებელი ბეატრის დენლორანი ამბობს, რომ ზოგჯერ არც მასალას აქცევს ყურადღებას და არც იმას თუ რითია დამზადებული. ვერც იმას ხვდება, რა თქმა უნდა. დამაინტრიგებელია თუ ნიმუში თუ პირიქით შემაშფოთებელი, მთავარია დაატყუოს და გააოცოს მნახველი. ანუ გალერეისათვის შერჩეულმა ნამუშევარმა თანაბრად უნდა ისაუბროს როგორც გულს, ასევე ინტელექტს. ბეატრის 2010 წლიდან საპატიო ადგილი უკავია თანამედროვე საკოლექციო ექსპონატების ბაზარზე, აქტიურად არის ჩართული ხელოვნების შექმნის პროცესში და საკმაოდ დიდ ინტერესს ახორციელებს ამ მიმართულებით, ხოლო კრიტერიუმი, რომელთაც ყველა ექსპონატს აერთიანებს, არის ის, რომ მათ მნახველის გაოცება შეძლონ. ხელოვნების მოყვარული ქალები, რომლებზეც დღეს ვამახვილებთ ყურადღებას, მარიამ, რამდენად არიან ჩართულები კომერციულ პროექტებში და როგორ უთავსებენ ამას დამოუკიდებელ შემოქმედებით საქმიანობას? თქვენც როგორც თავად განმარტავენ, თანამედროვე ხელოვნების სამყაროს სჭირდება როგორც კომერციულ პროექტებში ჩართულობა, ასევე დამოუკიდებელი შემოქმედებითი საქმიანობაც, მათ შორის ბალანსის დამყარებაც ცხადია. მაგალითად, შეგვიძლია მოვიყვანოთ კიდევ ერთი ინოვატორი ქალბატონი ხელოვნების სამყაროში, ჯული ვერჰოვენი, რომელიც თანამშრომლობს ისეთ ბრენდებთან, როგორებიც არის მარკ ჯეიკობსი და ლუის ვიტონი, თუმცა მიღმა ამისა მუშაობს დამოუკიდებელ პროექტებზეც. ცხოვრების მთავარ მიზნად კი ხელოვნების მხარდაჭერა აქვს დასახული. ინოვატორ ქალბატონთა სიაში ასევე მოხვდა კოლექციონერი და კომაგი თავად ქალთა შემოქმედების ვალერია ნაპოლეონი. ამბობს, რომ მისთვის მოდასა და ხელოვნებაში ყველაზე მნიშვნელოვანი ოსტატურის შესრულებაა და სწორედ ამ ოსტატურობის გამო გამოყოფს კოლექციონერ ქალთა ნამუშევრებს, რომლებიც ხელოვნების სამყაროს ნამდვილად იპყრობენ. დიდი მადლობა, მარიამ, როგორც ყოველთვის საინტერესო ინფორმაციისთვის. ველით კვლავ თქვენს ჩართულობას ქალების ნარატივში, ასეთი ინსპირირებულები. გადავდივართ უკვე მორიგ საინტერესო ბლოგზე, ძალიან სასიამოვნო რესპონდენტთან ერთად, რომელიც რამდენიმე წამში შემოგვიერთდება და ის უკვე კულისებში ემზადება ჩვენთან შესახვედრად. დაგველოდეთ. მისი კარიერა 70 წელს ითვლის. ცნობილია ფილმებით მეფე და მე და ვესტსაიდური ამბავი. რიტა მორენო, პირველი ლათინოამერიკელი მსახიობი, რომელმაც მოიპოვა ემი, გრემი და ოსკარი. მორენო იმ 23 ადამიანის სიაშია, რომლებსაც Triple Crown of Acting-ის წოდება აქვთ. მას ასევე 2004 წელს პრეზიდენტ ჯორჯ ბუშმა პატივისცემის ნიშნად ამერიკის უმაღლესი თავისუფლების ორდენი გადასცა. მორენო 1921 წლის 11 დეკემბერს დოლორეს ალვერიოში, ფერმერების ოჯახში დაიბადა. 17 წლის ასაკში კი უმცროს ძმასთან განშორება მოუწია და დედასთან ერთად ნიუ-იორკში დასახლდა. მოგვიანებით რიტა ედვარდ მორენოს მეუღლე გახდა. 1950 წელს 14 წლის ასაკში პირველად მიიღო ეპიზოდური როლი ფილმში ნიუ-ორლეანის სადღეგრძელო და სიმღერა წვიმაში. 1954 წელს გამოჩნდა ჟურნალ Life Magazine-ის ყდაზე. The Richest-ის მონაცემებით მისი ამჟამინდელი კაპიტალი 25 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს. მარადიული ტოლვა თავისუფლებისკენ, განცდები, რომელიც წიგნის ფურცლებზე გადადის და იქმნება მკითხველი შთაგონების წყარო, ნამდვილად ხაზგასმით მინდა ვთქვა. დრამატურგია, პოეზია და პროზა დღეს ნარატივით ერთიანდება. ნინია სადღობელაშვილი მწერალი სტუმრად 4 შაბათის გადაცემაში. ნინია, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ. იმ არაჩვეულებრივად დადებითი აურის დატრიალებისთვის ჩვენ სტუდიაში, რომელიც ახლა ტელეეკრანებში გამოშვების დარწმუნებული ვარ და მეტად ინსპირირებულები გავაგრძელებთ სამუშაო გრაფიკს 4 შაბათისას. მადლობა, რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს? ჩვენთან სტუდიაში კარგია, მახარებს თქვენი ჩართულობა ქალების ნარატივში, რომელიც გაგრძელდება სერიულად. ჩვენ ამაზე უკვე ეთერს გარეთ შევთანხმდით და მოვილაპარაკეთ. საიდან იწყება წერის სიყვარული? დავიწყოთ აქედან, იმიტომ რომ უამრავი თაყვანისმცემელი ელოდება თქვენს პორტფელს. მე მივიღე ამის დირექტივა. გახდა თუ არა პირველი ინსპირატორი თუნდაც ვაჟა ფშაველა, მაგრამ იქიდან გამომდინარე, თქვენ ბავშვობიდან უკვე იყავით ჩართული მწერლობაში, ალბათ ვაჟა ფშაველა ოდნავ მოგვიანებით აღიქვით. მაინტერესებს ავტორისეული ხედვა მწერლობის. ვაჟა ფშაველა ალბათ ეს ის სახელია, ვინც ნებისმიერ ადამიანის ინსპირაცია ნებისმიერ დროსა და პერიოდში შეიძლება გახდეს. მაგრამ აი ამ შემთხვევაში მე არც ვიცი რა იყო ინსპირაცია იმისათვის, რომ წერა როგორც ასეთი, აი როგორც ჩვეულებრივი რამ, აი როგორც ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა, აი დილის აქტები, რასაც ჩვენ ჩავდივართ ხოლმე ადამიანები, ნებისმიერ. დილის შუა დღის თუ საღამოს? ესეთი რამე იყო თავიდანვე, აი ღრმა ბავშვობიდან არც მახსოვს ზუსტად როდის დაიწყო ეს ყველაფერი და ან რა იყო ის პირველი, ალბათ რაღაცა ეპიზოდები, რაღაცა სიუჟეტები, რომლებიც აღმძრავდნენ ხოლმე, რომ ეს ამას არ ერქვა, რა თქმა უნდა და ეხა ძალიან
ვხალისობ ამ ყველაფერზე ასე რომ საუბრობ, მაგრამ ხო, აი თქვენი თავმჯდომობა ნებისმიერ დროს მაინც პირველ პოზიციაზე გაქვთ წამოწეული. როდის დაიწყეთ წერა და თქვენი განცდების გადატანა ფურცელზე? კი, ეს სკოლის ასაკში იყო, ეს იყო ესეთი ინტენსიური რამ, თუმცა მე ამ ყველაფერში დამეხმარა ძალიან ის, რომ მე ჩავაბარე კულტურის ინსტიტუტში, იყო ასეთი სასწავლებელი თბილისში, არაჩვეულებრივი, დღეს ახლა თეატრალური უნივერსიტეტის მეორე კორპუსის შენობა არის ის და იქ იყო ეგეთი სპეციალობა ლიტერატურული დაოსტატების და ვახუშტი კოტეტიშვილის სახელოსნო ჯგუფში მოვხვდი, ძალიან იღბლიანი ადამიანი ვარ ზოგადად და აი ეს იღბალი მაშინაც დადასტურდა ამითი და 5 წლის განმავლობაში აი ბატონი ვახუშტის და არა მხოლოდ ბატონი ვახუშტის იქ იყო არაჩვეულებრივი პედაგოგები, აი 5 წელიწადმა პრინციპში გამყარა ჩემს თავში ის რომ წერა ეს არის ბედის წერა ჩემი და ეს არის გზა რომელიც მომეცა. ეს არის ძალიან ბუნებრივი რამ ყოველგვარი პათეტიკის და რაღაცა ისეთი ამაღლებული ზედმეტი პასუხისმგებლობის გარეშე. და ეს გზა უნდა ვიცხოვრო და ასეც გაგრძელდა, ასე გრძელდება დღემდე და ძალიან გვახარებს უამრავ თაყვანისმცემელს თქვენი გზა პროფესიული. მე ძალიან მომეწონა ფრაზა იღბლიანი ადამიანი ვარ. იშვიათად თუ მოვისმენ ყოფით ცხოვრებაში ასეთ ფრაზას. ეს არის მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რჩევა დღეს ნარატივით, იმიტომ რომ რამდენსაც უფრო მეც ვიტყვით ასე და ვიგრძნობთ და შევიგრძნობთ ამ ბედნიერებას. მით უფრო მეტი პოზიტივი და ბედნიერება მოვა ცხოვრების გზაზე, ამის ნათელი მაგალითიც უკვე გვაქვს იმდენად დადასტურებულად თქვით თქვენი ფრაზა. როგორია შეგრძნება, როდესაც თქვენი განცდები უკვე სცენაზე გადადის, ბურთვიდან გადავიდეთ სცენაზე და დრამატურგიაზე. ხშირად ესწრებით სპექტაკლებს. საერთოდ აი ეს ჩემი პირადი დამოკიდებულება დრამატურგიასთან უნდა ვუმატლოდე და სულ მუდმივად ვარ მადლიერი ორი ადამიანის, ეს არიან ჩემი მეგობრები, ჩემი უფროსი მეგობარი რეჟისორი გიორგი სიხარულიძე და ჩემი ბავშვობის მეგობარი რეჟისორი, მსახიობი ივანე ხუციშვილი. აი რაღაც მე მათთან ერთად გავიზარდე, ასე რომ ვთქვათ და ბატონი გიორგი იყო პირველი, ვინც მენდოდა ჩემი აი ეს მაშინ ჯერ კიდევ ესეთი გაუწურთნელი და ესეთი შეიძლება ვიღაცისთვის არასანდო ნაწერები გადამაქცევინა პიესებად. საერთოდ გამარკვია რა არის პიესა, როგორ იწერება პიესა, რა არის დრამატურგია, რა ხელობა ასეთი, რა ტექნიკაა და რა ნიჭია კიდევ და მე ეს ყველაფერი მივიდა იქამდე რომ პირველი სერიოზული ჩვენი ნამუშევარი იყო ბამბაზის სამოთხე, მოთხრობა რომელიც გადავაკეთეთ პიესად და დაიდგა ქუთაისის ლადო მესხიშვილის დრამატულ თეატრში 2007 წელს და 10 წლის განმავლობაში ეს სპექტაკლი იყო ცოცხალი და აქტიური და ანშლაგით მუდმივად. უამრავი მაყურებლის პროცესი. მე აი ამ ყველაფერმა ესე მოიტანა ეს რომ კიდევ ბევრ სხვა პროექტში მივიღე მონაწილეობა სხვა თეატრის სცენაზე. ბევრი ჯილდოც მიიღეთ, მათ შორის და გაგრძელდა დრამატურგიაც ის ხაზი, რომელიც დღემდე აქტუალურია თქვენთვის და მაინსპირირებელი ასევე, როგორც პროზა და როგორც პოეზია. უსაზღვროდ თეატრი ეს არის ცალკე ადგილი აქვს. თეატრი ეს არის დიდი სამყარო, ეს არის ის სივრცე, რომლის გარეშეც საერთოდ კულტურა, როგორც ასეთი ვერ წარმომიდგენია და თუ კი ჩვენ საუბრობთ თანამედროვე კულტურაზე და იმაზე, როგორ უნდა იცხოვროს თანამედროვე მსოფლიო, აი თავისი ხელოვნებით და კულტურით, აი თეატრი არის ერთ-ერთი, რომელიც აუცილებლად სრულად განსაკუთრებულ ენერგიას მისცემს ამ კულტურას. მე ძალიან ვახარებ, როდესაც ამ თემაზე საუბრობთ. ჩემთვისაც განსაკუთრებული ნიშა აქვს ცხოვრებისეულ და პროფესიულ გზაზე სწორედ თეატრს. ძალიან საინტერესოა მიმდინარე პროექტები. მე ყური მოკარი ეთერს გარეთ საინტერესო პროექტებს და სამომავლო გეგმებს, რომელიც უახლოეს დროს უკვე იგეგმება. ჯერ ერთი 2018 წელი მნიშვნელოვანია ჩვენთვის ფაქტორის ციგნის ბაზრობის კუთხით. მოდით ჯერ როგორ ვემზადებით ბაზრობისთვის თქვათ და შემდეგ უკვე სამომავლო გეგმები, რომელსაც ყური მოვკარი და ვახსენე ეთერსშიც. კი ბატონო, მართლაც 2018 არის ეს ისეთი წელი, რომელმაც აი ყველა ჩვენგანს მოუყარა თავი და რაღაცა მობილიზებულად რაღაც ყველანი ჩავერთეთ ამ პროცესში. 2018 წლის ფრანკფურტის ბაზრობაზე საქართველოს წარდგება როგორც მასპინძელი ქვეყანა ამ სტატუსით. ეს არის დიდი პასუხისმგებლობა, დიდი გამოწვევა და ესეთი მნიშვნელოვანი შანსი საქართველოსთვის და არა მარტო ჩვენი ლიტერატურისთვის, არამედ ზოგადად ჩვენი კულტურისთვის და საერთოდ ჩვენი წარმოჩენისთვის. ამიტომ ყველა არის ჩართული თავის მხრივ ეს დიდი სამზადისი ამისთვის გამოცემების მხრიდან, მწერლების მხრიდან. თავად როგორ ემზადებით? მეც აი რაღაცა ვუერთებ ჩემს ენერგიას, აი ამ საქმეს ყველაფერს
რაც არის დაკავშირებული ამ კონკრეტულ მოვლენასთან და მთელი წლის განმავლობაში იგეგმება ღონისძიებები სხვა ქვეყანაში, სხვა ქალაქში გერმანიის და არა მხოლოდ გერმანიის და აი რაღაც მეტნაკლებად მეც ჩართული ვარ ამაში. გამოდის ანთოლოგიები ქართველი პოეტების და მწერლების შემადგენლობით, ასე რომ ვთქვათ და რამოდენიმე მათგანში მეც ვარ პროზაიკოსების ანთოლოგიებში. აი ესე ჩემზე რო ვილაპარაკო ხოლმე თორე ისე ეს არის ის შემთხვევა, როდესაც ქართული ლიტერატურა უნდა წაიკითხოს თანამედროვე მსოფლიო უფრო ისე მასშტაბურად, დიდი რაოდენობით და ძალიან მიხარია, ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ წარმოვჩნდებით რა, რას მივაწოთ, რას წავაკითხებთ დღეს, როგორ წავაკითხებთ ჩვენს თავს. მე თქვენგან პირობა დავიტოვე, რომ ხშირად სტუმრებით ქალების ნარატივს შესაბამისად წიგნის ბაზრობის შემდეგ და არაჩვეულებრივი მასპინძლობის შემდეგ ცხადია, შევაჯამებთ კიდეც ქალების ნარატივში სხვადასხვა მნიშვნელოვან აქცენტს, რომელიც დაისმევა 2018 წელს ჩვენთვის ლიტერატურის მიმართულებით. ფენტეზი ჟანრი ბოლო 4 წლის განმავლობაში. 4-5 წელი. და უკვე მესამე წიგნზე მუშაობა. როგორ მიმდინარეობს როდის გველის მორიგი წიგნის პრეზენტაცია? პრეზენტაცია სავარაუდოდ ალბათ გაზაფხულის ბოლოსთვის, იმიტომ რომ მაინც კიდევ რაღაცები არის მოსაგვარებელი და წიგნად უნდა იქცეს ეს ყველაფერი, ხო და აი ეს გავიდა უკვე დაახლოებით 4 წელი, როცა მე ეს ჟანრი ჩემს თავში გავატარე, გავითავისე და საერთოდ დავიწყე მუშაობა უსაზღვროდ საინტერესო სამყაროში, სათავგადასავლო ამბების სამყაროში, ზოგადად ბავშვობიდან, ხო, აი ინსპირაციაზე რომ მითხარით, აი ბავშვობიდან ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი, აი რაღაც თავდავიწყება იყო აი ეს სათავგადასავლო რომანები და ეს ყველაფერი როგორც ეს ბავშვობის სიყვარული და ინტერესი, ხო, რაღაცნაირად აი აქ გაცოცხლდა და განძის თეატრი ესე ქვია აი ამ ციკლს, სერიას, ამ სათავგადასავლო რომანისას, რომელიც უკვე 2 წიგნი გამოვიდა ამ სერიით და მესამესაც ძალიან მალე ვიხილავთ და აი უხეშად რომ ვთქვათ, მთავარი მოცემულობა არის ქართული ფოლკლორი, ლეგენდები, მითები, ანდრეზები. რეალება ამ ჩვენს სამყაროში და ეს არის ვებერთელა სამყაროს ჩვენი მითოსი და ჩვენი ფოლკლორი, რომელიც ხშირ შემთხვევაში გაზავს მზამზარეულ სიუჟეტებს, ეპიზოდებს, ამბებს, პერსონაჟებს. ამიტომ ეს არის ამოუწურავი ჯერჯერობით წყარო, რომელსაც შეუძლია ნებისმიერი დაეწაფოს. მოგზაურებთ ამ არაჩვეულებრივ სამყაროში ნინიასთან ერთად, რომელსაც სამყარო ყოველთვის თან დააქვს და ახლა ეს ლამაზი სამყარო სწორედ შეიქმნა ჩვენთან სტუდიაში. კორეას მიდე შევეხო ბოლოს უკვე რეზუმირებისკენ მივდივართ დიალოგის იმედად რომ კვლავ სტუმრებით ცხადია. საერთაშორისო ლიტერატურულ ფესტივალზე მიგიწვიეს. როდის? და სიხარული რამდენად მნიშვნელოვანია, კი ბატონო. კი, ეს კორეაში, სეულში ტარდება, როგორც წერილში იყო უკვე მე-6 საერთაშორისო ლიტერატურული ფესტივალი და ოქტომბრის ბოლოს იქ ვარ მიწვეული მეც, გავრცელება ინტელექტი და ეს კორეის ლიტერატურული თარგმანის ინსტიტუტი ერთობლივად მუშაობენ ქართველი ავტორების ანთოლოგიაზე, პროზაიკოსების და იმ ანთოლოგიაში ერთ-ერთი მოთხრობა არის ჩემი და ძალიან მიხარია, რაღაც არის ალბათ მნიშვნელოვანია ბედნიერება, ჩვენთვის საამაყო და მნიშვნელოვანი, ძალიან ბევრი თემა დავიტოვეთ სასაუბროდ სამომავლო გადაცემებისთვის. ასე რომ შეუძლებელია კიდევ არ გიხილოთ თვალსაჩინო. პირობა დავიტოვეთ, ნინია სადღობელაშვილი, მწერალი, დრამატურგი, პროზაიკოსი, ფენტეზი ჟანრის არაჩვეულებრივი ამთვისებელი და შემდეგ გადმომცემი მკითხველისთვის გამოგზაურა ძალიან საინტერესო სამყაროში უკვე ქალების ნარატივის სერიალში. დიდი მადლობა სწორედ მას ამისთვის, იმ დადებითი აურისთვის და იმ პროფესიონალიზმისთვის, რომელსაც აფრქვევს დღითი დღე. ხვდებით მას კვლავ ცხადია ქალების ნარატივში. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი, ხვალ ხუთშაბათია ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური თემები გვაქვს განსახილველი. წარმატებულ ოთხშაბათს გისურვებთ.